მომე ზვიადი რეკავსიხი. კარგად შვილო, თავად როგორ ხარ? მოდი, მოდი. კი, შენ როგორ ხარ ზვიად? დე. აქეთ კარგად ვართ ყველა სიხარულო, შენ როგორ ხარ? აა, დე, შენ სად ხარ? კი, ჩვენ ერთად ვართ, ბათუმში ვართ ორი. კარგად, მგონი ხვალიო ჩემი გადახედა შენ. ხვალ არის პროცესი დე შენ. ესეთ ხვალ იქნება ჩემი გადახედვის ამბავი რა. ხო და ჩვენ თბილისში ვიქნებით, ჩამოვალთ მაგ დროს, პროცესზე ვიქნებით. გესმის დედი? აბა 12-ში ვარ. არა, მაგის გამო მოვდივართ დე, მოვდივართ. მაინც ჩამოვალთ პროცესზე და იქეთ 13-ში იყვე პაემანიც გვაქვს და ბარემ შევხვდებით. კი. დე, შენი ნახვის მომენტს გაუშვებთ ხელი და წინი ჩემო მიგზავნეთ და. რომელი? წიგნი. ცუდად მესმის ზვიად, როგორ რომელი? აი ჩახშობა ვერ ახშობენ ხმას ახშობენ რა აი ვერ გაიგებ წიგნი შემოგვიტანეო და სულ წიგნს იკითხავს მოკლედ და წიგნის კითხვას ვერ აუდის ისა ვერ ვასწრებთ წაიკითხავს შეგზავნას იმდენად ასე ცუდად აი ვერ გვესმის რა და ისეთი ზარები აქვს რომ ნახევარი მას არ ესმის აი ხელახლა გადმორე ხო დე, რომელი წიგნი? კი, ცოტა. ზვიად გამსახურდიაზე წიგნი მან მგონი ეს დროზე რა. ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების დამხობა რომ არის, ხო? ხო, ეგ გამოუშვი ჯერჯერობით, მაგის კითხვასაც დავამთავრებდი. კი ბატონო, კი. დიახ. ისე ადვოკატი თუ შემომირბენ სხვა ლანზე, იქნება კარგი, რაღაცას დავუწერდი. კი, შემოვა აუცილებლად, ადვოკატი გნახავს მით უფრო რომ ხვალე პროცესია და უფრო ისა დღეს არ ვიცი, მაგრამ ხვალე გნახავს თავისთავად. ვეტყვი. არა, მე ისე მინდა რომ რაღაცა დავუწერო. აა, მე გადავცემ და ვნახავ აბა რომელიმე თუ შეძლებს მაგ სამიდან. კარგი, ანუ ხო იქნებით. კი, დე, აუცილებლად სიხარულო მიყვარხარ. ახლა ზვია ჩვენთან ოჯახში არის ჟურნალისტი ბათუმელები გადაცემას აკეთებენ შენზე და პარალელურ რეჟიმში შენმა ზარმაც მოგვისწრო აღერ. ხნედ ვარ, დამაყად ვარ. ზოლის სულის კვეთებაზე და რა ხვედრიც გვერგუნა, ამას ვიაზრებთ და რა თქმა უნდა საზოგადოებას იმედს არ გამოსწრო ერთგარებით გამარჯვებამდე. საზოგადოებას იმედს არ გამოსწრო. გაიხარე შვილო, თავს მიხედე გაუფრთხილდი. რა ვიცი, რამდენადაც შესაძლებელია. კი, მიყვარხარ ძალიან, თავს მიხედე, გემეცვა. ხნეთ ვართ დე, შენც ხნეთ. კარგად ამა. დროში ვერ ეტევა. მეორე ზარი კარგი იყო. რამდენი წუთი აქვს ხოლმე საუბარი? თვეში 15. თვეში 15 წუთი აქვს და ამ წუთებს ანაწილებს, რომ უფრო ისე რაციონალურად გქონდეს თითო წუთი.